იცოდით რომ მსოფლიოში ყოველი 10 ადამიანიდან 9-ს აქვს ერთი ან მეტი ვიტამინის ან მინერალის დეფიციტი, ამიტომ ბევრი ადამიანი ხვდება ავადმყოფობისა და დაავადების გაუთავებელ ციკლში. ორგანული სუპერმწვანელი შექმნილი. მსოფლიოში ყველაზე ძლიერი სუპერსაკვებით, მათ შორის სპირულინა, აღიარებულია როგორც ყველაზე მკვებავი საკვები პლანეტაზე. ანტიოქსიდანტებითა და ანთების საწინააღმდეგო თვისებებით, ხელს უწყობს ქოლესტერინის მართვას და ამცირებს არტერიულ წნევას და კუნთების სიძლიერესაც კი აუმჯობესებს. ტვინის ჯანმრთელობისა და მეხსიერების პრობიოტიკები. ჯანსაღი ნაწლავისა და საჭმლის მომნელებელი სისტემის მხარდასაჭერად, ქლორელას ანტიბაქტერიული, ანტივირუსული და სიმსივნის საწინააღმდეგო თვისებების გამო, იონჯა ქოლესტერინის შემცირებაში ეხმარება, სისხლში შაქრის მართვას და მენოპაუზის სიმპტომების შემსუბუქებაშიც კი. და ფარისებრი ჯირკვლის ჯანმრთელობის დენდელის ფოთოლი. საჭმლის მონელებისთვის ხორბლის ბალახის წვენი, ანთების და მსხვილი ნაწლავის ჯანმრთელობისთვის და ბევრად მეტი, უბრალოდ შეურიეთ დღეში ერთი სკუპი ჭიქა წყალს, რათა დაიცვათ ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენს ცხოვრებაში, თქვენი ჯანმრთელობის დაცვა. მსგავსი პროდუქტები ბაზარზე და თუ ეს ყველაფერი საკმარისად საინტერესო არ იყო, ყველა უმაღლესი ხარისხის ცოცხალი კარგი პროდუქტი მოყვება 90 დღიანი თანხის დაბრუნების გარანტიას, თუ აბსოლუტურად არ გიყვართ ორგანული სუპერ მწვანილი, უბრალოდ გამოაგზავნეთ ცარიელი ბოთლი და ჩვენ დაგიბრუნებთ ფულს, შევკვეთეთ თქვენი დღეს და გადავდგით პირველი ნაბიჯი თქვენი ჯანმრთელობის გაზრდისკენ, ცოცხალი კარგი ორგანული.